მოგესალმებით მეგობრებო, დღეს იქნება ისეთი ვიდეო, ანუ ძალიან განსაკუთრებული არ იქნება, მაგრამ დღეს შევამოწმებთ YouTube-ში, ანუ სასაცილო ვიდეოებს და რავი, იმედია მოგეწონებათ და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეხლა შევიდეთ მეგობრებო. ხო. ეს მეგობრებო, ჩემი ძმას ჩაწერილია. კაი, პირველი არის არ მომკლა ნინო. ჩავწეროთ, მოდით. აი არ მომკლა ნინო. მეგობრებო, მოდი ეხლა ვნახოთ. ვატაკეს სუმკას. ინსტინქტიულად იახადო დედა ფული მეთქი და ეს ზევით სპალნეში იყო. ნინო, ორი ფეხი იმაში და ავედი ზევით. ნინო არ მომკლა მეთქი ნინო, ფული მაქვს მისაცემი და ფული სუმკაში არ არის ნინო და მომეხმარე ნინო მეთქი, ასე ვკი. დედა დამანები თავიო რა სჭირდება მე მერე რატომ მეუბნებიო? მეგობრებო, მაგარი იყო, კაი. შემდეგი არის ვაიმე ვაიმე. ვაიმე ვაიმე. ვაიმე ვაიმე. ეს არ იყო კაი მეგობრებო. მოდი აბა აქ უკვე აი ეს. ვაიმე ვაიმე. ეხლა დღესდღეობით ვერა ისე განსაკუთრებული არაფერი ალბათ არ ხდება, მაგრამ პოლიცია ისეთი გასაწმენდია, ყველაზე უფრო გასაწმენდი ორგანიზაცია. რაც მათ ცოდვები აქვთ ჩადენილი, ხო კარგად იცით. ვინმე გაგიგიათ რომ დაუსჯიათ? ხო მეგობრებო, ეს არ გამეცინა, მაგრამ ნუ შემატყობთ. მისთვის ბოდიშით. კარგი, მოდი. ლექსი ეძღვნება პატივცემულ მგელებს. მე პატარა ქართველი ვარ კავკასიის წრეში და განსხვავების მე ჩემი ასი კარგი ხედი იმერეთი გვინდა ყველა ჩემი სასურველი საყვარელი საქართველო. აბა 2 მეტი რამდენია? 2 მეტი 1? დიახ. 5. ხუთს გამოვაკლოთ ორი? 6. შენ გენაცვალე. აბა 1 მეტი 1? 1 მეტი 1. 2. ორს გამოვაკლოთ ორი? ცოტა ორ გამოვაკლოთ ორი, ოთხი. შენ გენაცვალე მიყვარხარ. კაი, ბლომად არ აქვს გაზრდილი. აი მეგობრებო, კარგი, ეხლა ეს ვნახოთ. კაი. Unlock your stay for less with app-exclusive prices. Download the free Booking.com app today. ვაიმე რა ბიჭი აღმოვაჩინე ბუწიკის გახსნაზე. ვინ ხარ ესეთი მოდური გამეცანი? გავაცნოთ საზოგადოებას შენი თავი. ჩვენ არ გვაქვს ესეთი ფუფუნება, რომ შენაირ ბიჭებს ხშირად ხედავდეთ თბილისის ქუჩებში. აჰა, ვინ ვარ და მქვია ნოდარი ვარ. ვმუშაობ აქ, ამ სალონში, აქვე არის სალონი. დაბლა. ვმუშაობ მათ სტილისტად. მე მგონი მე შენი კლიენტი გავხდები მალე. ხო, ძალიან მაგარი იქნება მერე, ძალიან. მე აბსოლუტურად ყველაფერს ჩავიცმევდი, რაც აქვთ ამათ. ნუ ბიჭებისას ვგულისხმობ, ხო, ძმა, ლაპარაკი გამოასწორე, იმიტომ რომ მალე ალბათ დაგეცემა მიხი უეჭველი. ამ ბოდიში დავწელი. მოდი აბა. მოვიდა, ჩემთან წამარცხა თავისი, ასე მძუქარო პონჩიკო როგორ ხარო და რაღაცას მე მაიმუნებოდა. მეკეთე არა ვარ მძუქარი. ხო, ძმა, მოვიდა, ჩემთან წამარცხა თავისი, ასე მძუქარო პონჩიკო როგორ ხარო და რაღაცას მე მაიმუნებოდა. მეკეთე არა ვარ მძუქარი. ხო, არ ხარ სუქანი. ჩემი მოვიდა. კიბეს გარეკილი აქვთ. აა, შემდეგია ნადირი ვარ ნადირი. აგე ვიპოვეთ ნადირი ვარ. ჩემო ირაკლ. ვინა ხარ? ნადირი ვარ, ნადირი. ნადირი ვარ. კბილები ჩავჭამ. ჩემ იმაი ავსულს. ავსული რო არის მყავს შემოხვეული იმათ მე ვიცი რასაც უზამ. მიწაში ჩავფლავ, მიწაში. ვინა ხარ? ვინა ხარ? ნადირი ვარ, ნადირი. მაგით მხრიდან ავსულმა გამხადა ნადირი. რომელი ნადირი ხარ? ტყის ნადირი ვარ, მურწმუნო იმათ სულსა და გულსა ყველას. უმს ხო სჭამ, უმს. მოუხარშავს ხო სჭამ? მეგობრებო, ეს ნადირი ვარ, მოუხარშავ? მართლა გარეკილი აქვს, კაი. შემდეგია. შემდეგი უნდა გადავამოწმოთ ეხლა. ხო. ჩაწერილებში. დაიცადეთ. დაიცადეთ მეგობრებო. ვერ ვიპოვე. კაი, მაშინ. ეგ არის მეგობრებო ეხლა. ეს არის. მანდ რა გინდა ეს დედამოტყმე? ჰა? რა გინდა? მე ზარაფხან და თუ გავაქრო. ხო, ამას მაგარი გაჭედილი აქვს რა. კალმახივით აწევს. მანდ რა გინდა ეს დედამოტყმე? რა გინდა? მე ზარაფხან და არა მინდა აქ. ფში ამაგრად მე. შენ ალბათ წყალი უნდა გშიოდეს, იმიტომ. That's fake. That's fake. She's usually attached to her mom. But you're letting me hold you, huh? Sophia? Yeah? Did you take my phone? No. ამას გარეკილი აქვს, მეგობრებო. მანამდე უნდა ვსწავლოთ, მშობლებს ჭკუა. ძმა, ეს იმე ტრუსიკი არ მოდი ვნახოთ აბა ისე. იმოვე შენი საზაფხულო ჰიტი ახალ ცხარე გემოებს შორის. გასინჯე და გადაწყვიტე. შეგიძლია გაუძლო სიცხარეს. The entire application process was online, which was fairly simple. The best funny video compilation. And if you laugh, you lose.